გამარჯობა, ეს ვიდეო არის თარგმნილი Actualized.org-დან და ამ ვიდეოში დავილაპარაკებთ დროის მენეჯმენტზე. კაი, დავილაპარაკოთ მოდი ამაზეც, დროის მენეჯმენტი. დროის მენეჯმენტში იგულისხმება თუ როგორ შეგვიძლია გავხადოთ შენი გრაფიკი უფრო მიზნობრივი. როგორ გქონდეს მეტი დრო იმის გასაკეთებლად, რისი კეთებაც გინდა. როგორ იგრძნო თავი ნაკლებად დასტრესილად, ნაკლებად ანერვიანებულად, როგორ შევძლოთ ეს. ფიქრობ, რომ ყველაზე დიდი გამოწვევა რაც არის დღევანდელ სამყაროში, ყველაზე დიდი თავსატეხი რაც აქვს ხალხს და წარმატებულ ხალხსაც, ვინც გადის ჩემთან coaching-ს, ეს არის, რომ მათ არ აქვთ საკმარისი დრო დღის მანძილზე, რომ აკეთონ ის, რისი კეთებაც უნდათ. ხალხი არის ძალიან გადატვირთული, ძალიან გადაღლილი. მილიონი რაღაცა აქვთ გრაფიკში გასაკეთებელი, შვებიან ამ ყველაფერს. ზოგჯერ ხალხი იმდენად დაკავებულია, რომ გადამიხდიან თანხას coaching-ისთვის, თან ბევრ ფულს, მაგრამ დროსაც ვერ გამონახავენ, რომ მერე 1 საათით გაიარონ მათი ნაყიდი coaching-ი. და ეს სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს. მაგრამ კარგი, როგორ გადავლახოთ ახლა ეს პრობლემა? როგორ გქონდეს მეტი დრო და ამავდროულად შევინარჩუნოთ ჩვენი ეფექტურობა? დარწმუნებული ვარ, რომ თუ ცდილობ შექმნა რამე სერიოზული კარიერა, მაშინ სტრესი გექნება შენ გრაფიკთან მიმართებით. საკმარის დროს ვერ პოულობ ყველაფრისთვის. განსაკუთრებით თუ გიწევს კარიერის დაბალანსება ოჯახთან, ალბათ შვილები გყავს ან რაღაც პასუხისგებლობები სახლში, ან თუ გაქვს კიდევ ჰობი, ან თუ ვარჯიშობ, მაგრამ როგორ ჩავატიოთ ეს 24 საათში? თან ისე რომ არ გავგიჟდეთ და ვიყოთ ეფექტურები. კარგი, ამისთვის მე დაგანახებ შენ ერთ ძალიან მარტივ, მაგრამ ძლიერ ფორმულას და არ მინდა რომ ეს უგულვებელყო, რადგან მარტივად ჟღერს. არა, ეს არის პასუხი, ეს არის გამოსავალი, ეს არის ნამდვილი გასაღები. მაგრამ ხალხის უმეტესობა რატომღაც ამას უგულვებელყოფს. კი, თითქოს კაი გამოსავალია, მაგრამ ამაზე უკეთესი რა შეიძლება. ესწებიან სხვა გამოსავალის პოვნას. მაგრამ კაი, აქ პრობლემა არ არის იმაში, რომ გაარკვიო თუ როგორ იყო უფრო ეფექტური. არ მინდა რომ მეტი რაღაცეები ჩატენო შენ გრაფიკში. ეს იქნებოდა ძალიან ცუდი მიდგომა. თუ უყურებ ამ მთელ დროის მენეჯმენტის საკითხს, იმ პარადიგმიდან რომ როგორ დავხვეწოთ ჩემი გრაფიკი, როგორ ჩავატიო მათ უფრო მეტი, როგორ შევკრავ ყველა დეტალი ერთმანეთთან. ეს იქნებოდა ძალიან არასწორი მიდგომა. მაგრამ ალბათ უკვე დიდი ხანი უდგები შენ გრაფიკს აი ასე. და ეგეც რადგან ასე არის მიღებული ჩვენ კულტურაში დროის მენეჯმენტი. ასე ცდილობს ხალხი რომ იყოს უფრო პროდუქტიული. მაგრამ უკვე შეამჩნევდი რომ ეს არ ჭრის საკითხს. ეს რეალურად არ მუშაობს. მაგრამ აი რაც მუშაობს, აი ნამდვილი გამოსავალი. გინდა იცოდე ეს რა არის? ეს ძალიან მარტივია. შეწყვიტე უაზრო სისულელეების კეთება. ეგაა და ეგ. ეფექტური დროის მენეჯმენტისთვის ეს არის ყველაფერი. ამ კუთხიდან შეხედე. პირველ რიგში უნდა აღიარო, რომ ძალიან ბევრ უაზრო სისულელეს აკეთებ ყოველდღიურად. ხომ ასეა? რამდენი უაზრო სისულელე გაქვს შენს გრაფიკში? კითხე შენ თავს, რამდენი უაზრო სისულელე მაქვს მე გრაფიკში? საქმე იმაში არ არის, რომ მეტი გააკეთო. საქმე იმაშია, რომ ნაკლებს აკეთებდე და იყო ამით ბედნიერი. როცა მორჩები ამ ვიდეოს ყურებას, ცოახანი ჩაუფიქრდი ამას და გააანალიზე. რა არის ჩემი პრიორიტეტები? რა არის ჩემთვის მართლა მნიშვნელოვანი? ასევე რას ვაკეთებ, ისეც რაც არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. რომ მაქვს ეს უფრო მეტის და მეტის სურვილი, ის მიდგომა რომ უფრო მეტი უნდა ჩავტენო ჩემ გრაფიკში, ეს არ გაჭრის. ეს რასაც იზამს არის, რომ უფრო დამსტრესავს, უფრო ნერვიულს გამხდის და ეს საბოლოო ჯამში არ მიმიყვანს იქ, სადაც მინდა მოვხვდე. ამიტომ მე ახლა შევხედავ ყველაფერს სხვა კუთხიდან. ეს კუთხე კი იქნება ძალიან მინიმალისტური. ეს ნიშნავს, რომ დაჯდები, დაფიქრდები და შეხედავ ყველაფერს უფრო სტრატეგიულად და კრიტიკულად. ყველა იმ საქმიანობას და ყველა აქტივობას, რაც გაქვს ცხოვრებაში. უბრალოდ ცოტა დროს გამოყოფ და დაუკვირდები ყველაფერს ძალიან კრიტიკულად და კითხე შენ თავს, აი ეს რაღაცა ჩემ გრაფიკში მართლა აუცილებელია? ეს აუცილებელია რომ მქონდეს ცხოვრებაში. რას მაძლევს ეს მე? ეს რადგან შენ გრაფიკში არის ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა, რაც დიდად არაფერს არ შეგმატებს. რაც არ გაძლევს კმაყოფილების განცდას, არ გაძლევს ხალის, ბედნიერებას, სიყვარულს და ნამდვილად არ მოაქვს ჩვენთვის არც რამენაირი ფინანსური წარმატებაც. უბრალოდ არაფერს შვება ეს. რაღაცეები არის შენ გრაფიკში, რაც ყურადღებას გიფანტავს და დროს გაკარგვინებს. მაგრამ შენ მაინც გაქვს გამართლებები, თუ რატომაც შვები ამას. რადგან მთელი ცხოვრება ამას შვებოდი? რადგან ფიქრობ რომ ეს გჭირდება?
ფიქრობ რომ ვინმეს აწყენინებ თუ ამას შეწყვეტ? ფიქრობ რომ ცუდია თუ მოიცილებ შენ თავზე დაკისრებულ ვალდებულებებს. გასაღები არის აქ შემდეგი, რომ მოიცილო ყველანაირი ნაკლების მომცემი ვალდებულება და აკეთო მარტო ის, რაც საკვანძოდ მნიშვნელოვანია შენი ცხოვრებისთვის. ყველა შენი აქტივობა უნდა იყოს შენ ფასეულობებთან წყობში და ყველაფერი დანარჩენი უნდა მოიცილო. მოიცილო და გადააგდო საერთოდ. რა მშვენიერი ცხოვრება გექნებოდა თუ გრაფიკში გექნებოდა მარტო 3 ან 4 რაღაცა. მთელი კვირის მანძილზე. 3 ან 4 რაღაცა, რაც აძლევს შენს ცხოვრებას ისეთ ფორმას, როგორიც შენ გინდა რომ მას ჰქონდეს. იქნებ ეს რაღაცეები ეხმარება შენს კარიერას. ან გირჩევნია ეს რაღაცეები ეხმარებოდეს მარტო შენ ფინანსურ წარმატებას, ან გირჩევნია ეხმარებოდეს ოჯახურ ცხოვრებას, ან რამე განსაკუთრებულ ურთიერთობას, რაც გაქვს. როგორიც გინდა რომ შენი ცხოვრება იყოს. ყველაფერი დანარჩენი კი მოაშორე რადარს. აიღე და გადაყარე ყველაფერი. ეს არის საბოლოო წერტილი, სადაც გინდა რომ მოხვდე. ეს არის სადაც გინდა ყოფნა. მაგრამ ეს რომ შეძლო არ არის მარტივი. რადგან ეს ნიშნავს რომ უნდა შეცვალო შენი მთელი მიდგომა, რითიც უდგებოდი აქამდე, მთელ შენ გრაფიკს. შენ თავიდან უნდა დაალაგო პრიორიტეტები, უნდა დაუფიქრდე, უნდა მიიღო რთული გადაწყვეტილებები. კარგი ანალოგია იქნებოდა რომ იყო კარგი რედაქტორი. უნდა მოიქცე აქ ძალიან კარგი რედაქტორივით. იყო შენი ცხოვრების ეფექტური რედაქტორი. ნახე, როცა ამზადებენ ხელნაწერს, როცა მწერალს მიაქვს ხელნაწერი რედაქტორთან წიგნის დაბეჭდვამდე. სანამ დაბეჭდავენ მაგ წიგნს, სანამ ამ დიდ ხელნაწერს გადააქცევენ წიგნად, რაც ხდება არის რომ პროფესიონალი რედაქტორი ჩაუჯდება ამ ნაწერს და კრიტიკულად, ძალიან კრიტიკულად იპოვის ყველაფერს ზედმეტს და წითელი მელნით ააჭრელებს. ამ მხრივ ის ამოიღებს ყველაფერს რაც ზედმეტია, ყველაფერს რაც შემაფერხებელია, ყველანაირ ნაგავს, ყველაფერს რაც ზედმეტია. რადგან მან იცის რომ როცა ეს წიგნი მოხვდება წიგნების თავროზე, იმისათვის რომ ეს წიგნი გაიყიდოს, ეს წიგნი უნდა იყოს ამიტომ შეკრული და კონკრეტული. სიუჟეტი არ უნდა იყოს განმეორებადი და ზედმეტი ნიუანსებით სავსე. თუ ასე იქნება, არავინ იყიდის ამ წიგნს, ვერ გახდება ბესტსელერი. ამიტომ ამ რედაქტორს, რადგან მას დაუმუშავებია ასეულობით და ათასეულობით წიგნები, მას უკვე გავარჯიშებული თვალი აქვს. იმის სანახავად თუ რა არის მართლა საჭირო და რა არის ზედმეტი. ამიტომ მას ძალიან კარგად შეუძლია რომ დაანაწევროს ეს ყველაფერი და ამოიღოს ყველაფერი რაც ზედმეტია. კარგი რედაქტორი კი უნდა იყოს დაუნდობელი. უმეტესწილად, როდესაც მწერალი ნახავს მერე თავის ხელნაწერს, უკვე დამუშავებულს რედაქტორის მიერ, ის ამას როცა ნახავს დაიწყებს ტირილს. პირდაპირ გაგებით გულგატეხილი იქნება. ნახავს რომ ყველანაირი მაგარი რაღაცა რაც დაუწერია, რომ ამის ნახევარი ფაქტიურად ამოჭრილია და სავსეა წითელი მელნით. ეს კი ხდება რადგან ეს მთელი ინფორმაცია გახდა დაპრესილი მარტო ყველაზე მთავარ ნაწილებად და იმ წერილის შემთხვევაში მის ეგოს არ უნდა ამასთან თვალის გასწორება, მაგრამ კარგი მწერალი მიხვდება რომ რამდენიმეჯერ როცა გაივლის ამ რედაქტირებას, ის მიხვდება რომ რედაქტორი მნიშვნელოვანი ნაწილია ამ პროცესში და რომ რედაქტორი მის ნაშრომს უკეთეს ხდის. ეს წიგნი კი ხდება ისეთი რაღაცა, რაც არის ზუსტი. ხდება ისეთი რაღაცა, რაც იმსახურებს რომ ადამიანებმა წაიკითხონ. აქამდე კი არ იმსახურებდა ამას, რადგან ქონდა ზედმეტი რაღაცეები, რაც ძალიან აფერხებდა. და ზუსტად იგივე რაღაცა ხდება შენ ცხოვრებაშიც. ეხლა შენი ცხოვრება არის დიდი გადავსებული მანუსკრიპტივით, რომელიც არის სავსე ყველანაირი ნაგავით, ზედმეტი ქონით, რაც უნდა ჩამოიჭრას. და შენ არასდროს ყოლია პროფესიონალი რედაქტორი, ვინც ამოგაღებინებდა ყველაფერს ზედმეტს. შენ არასოდეს გაიკეთებია ეს და შენ არ ხარ შენი ცხოვრების კარგი რედაქტორი. და რა თქმა უნდა, არც არავისთვის მიგიცია უფლება, რომ ეს გაეკეთებინა შენ მაგივრად. მას შესაძლოა შენ უნდა დაამუღამო რედაქტირების უნარი, შენი ცხოვრების რედაქტირების უნარი. ამას იზამდა კარგი მწერალიც. როცა კარგი მწერალი ხვდება რედაქტირების პროცესს, უფრო დისციპლინირებული ხდება. და შენც უნდა გააკეთო იგივე. მოკრიბავ შენ დისციპლინას და იტყვი აი ეს რაღაცა აქ. ეს რაღაცა რასაც შვები, ეს მართლა მჭირდება? რას შემატებს ეს მე ჩემ ცხოვრებაში? ეს მაახლოვებს ჩემ თავარ ფასეულობებთან და მიზნებთან? აბა ეს რაღაცა ჩემ გრაფიკში, ეს შვება ამას? აბა ის ვალდებულება რაც მაქვს გიოსთან. საჭიროა საერთოდ გიოსთან შეხვედრა ყოველ კვირა? აბა ის დრო რასაც ხარჯავ აი აქ. აბა ის დრო რასაც ხარჯავ აი იქ. უნდა დაიწყო ამაზე კარგად დაკვირვება და აუყვე ყველაფერს ქვევიდან ზევით. დაიწყე სრულიად ნულიდან. წარმოიდგინე ვითომ მთელი შენი გრაფიკი ცარიელია. კითხე შენ თავს რა არის აუცილებელი და დაუმატე მარტო ისეთი რაღაცეები, რაც არის აუცილებელი. როცა ამას შვები, აი ასე ზუსტად აჭრი ყველანაირ ზედმეტ ცხიმს და ყველაფერ ზედმეტს, რაც არის შენ გრაფიკში. ამ ყველაფერს ამოჭრი და მერე შენი გრაფიკი არის სუფთა და მინიმალისტური. და უეცარ დრო გაქვს რომ ისუნთქო, დრო გაქვს რომ იფიქრო, გაქვს დრო რომ ცოლახანი მარტო იყო, შეამცირო შენი სტრესი, განიტვირთო შენი სამუშაო დღისგან. ეს კი მნიშვნელოვანია. ეს არის ის, რაც გჭირდება და ის, რაც გინდა, რომ იყო შენი მოწოდების პიკზე შენ ცხოვრებაში.
და ხალხის უმეტესობა კი რასაც შვება არის, რომ ისინი წუწუნებენ თავიანთ გრაფიკზე. ხალხი წუწუნებს იმაზე, რომ არ აქვთ საკმარისი დრო. მათი უფროსი ბევრ პასუხისმგებლობას აკისრებს მათ. პროექტები აქვთ გასაკეთებელი, ბავშვებს უნდა მიხედონ ცოლს, შეყვარებულ გოგოს, ბიჭს, აქეთ კიდევ ფიზიკური ვარჯიში. საკმარისი დრო არ აქვთ, საკმარისი ძილის დრო არ აქვთ და ასე შემდეგ. თუ გინდა რომ დაეუფლო შენს გრაფიკს, ეს არის ნომერი 1 პრინციპი, ეს უნდა გააკეთო. შენ უნდა აიღო სრული პასუხისმგებლობა შენს გრაფიკზე. აიღე სრული პასუხისმგებლობა შენს დროზე. რას ნიშნავს ახლა ეს? ეს ნიშნავს, რომ არ იწუწუნებ შენს გრაფიკზე. არასდროს. შენ არ გაქვს უფლება იწუწუნო დროის ნაკლებობაზე. არასდროს. მინდა განიზრახო, რომ ეს შეძლო. შენც იცი, რომ ამაში არის სიმართლე. არის აქ სიმართლის მარცვალი. რადგან თუ უკვე წლები არის, რაც წუწუნებ შენს გრაფიკზე, ცდილობდი მის დაალაგებას ისე და არ მუშაობდა ეს, მაშინ ზუსტად იცი, რომ სიმართლეს გეუბნები. და ალბათ უკვე ნერვები მოგეშალა იმ დონემდე, რომ მიიღო ეს სიმართლე. სიმართლე არის შემდეგი. რომ სანამ სრულ პასუხისმგებლობას არ აიღებ შენ გრაფიკზე და არ მიიღებ რთულ გადაწყვეტილებებს, რომ აქამდე შენი გრაფიკი არასოდეს დაალაგდება. და რომ მიიღო ეს რთული გადაწყვეტილებები, უნდა თქვა კაი. აქამდე ჩემი გრაფიკი ძალიან გადარეული იყო, მაგრამ ამიერიდან მე ვიღებ სრულ პასუხისმგებლობას. ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი რაც არის ჩემ გრაფიკში. მე ჩემ თავს მივეცი უფლება, რომ ეს ჩამესვამად. მე მივეცი ჩემ თავს უფლება. ყველაფერს. იმასაც კი, რასაც ჩემი უფროსი მავალდებულებს. საბოლოო ჯამში მე ვაძლევ ამას უფლებას, რომ იყოს ჩემ გრაფიკში. როცა გაიჯენ შენ ცხოვრებაში ამას, გაიჯენ, რომ არასოდეს იწუწუნებ შენ გრაფიკზე, რომ შეძლო იმის თქმა, რომ შენ გრაფიკზე გაქვს სრული კონტროლი. ეს შეიძლება ძალიან გაგიჭირდეს. შენს ეგოს ეს არ უნდა, მაგრამ ეს ასევე ძალიან მრავლის მომცემია. რადგან ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ შენ ხარ პასუხისმგებელი შენს გრაფიკზე. ეს ნიშნავს, რომ შეგიძლია გაუკეთო შენ გრაფიკს ყველაფერი, რაც მოგინდება. და ეს იქნება დიდი შვება. დიდი შვება, რომ მიხვდე, რომ შენი გრაფიკი არის შენი და არა სხვისი. და თუ შენ აძლევ უფლებას სხვა ადამიანებს, რომ დაეუფლონ შენ დროს და იღებ შენ თავზე ყველანაირ ისეთ ვალდებულებას, რაც არანაირად არ გჭირდება, ეს არ ხდება, რადგან დღის მანძილზე საკმარისი დრო არ გაქვს. ეს არ ხდება, რადგან ცხოვრება უსამართლოა. არ ხდება, რადგან ეხლა ვცხოვრობთ ინტერნეტის, მობილურების, ჩატაობის და Facebook-ის ერაში. ამის გამო არ ხდება ეს. ეს არ არის მთავარი მიზეზი. ყველაფრის თავი და თავი ხარ შენ. ეს არის, რადგან შენ აძლევ ამ ყველაფერს უფლებას. შენ აძლევ უფლებას ამ ყველაფერს იყოს შენ ყოველდღიურობაში, მაგრამ ყოველთვის შეგიძლია აირჩიო, რომ ეს ესე არ იყოს. და ერთადერთი მიზეზი, რატომაც ეს არ გაიკეთები ამ წერტილამდე, იყო, რადგან შენ ქმნიდი გამართლებებს, თუ რატომ არ შეგიძლია ეს. მაგრამ უკვე დროა მიხვდე, რომ ეს ყველაფერი უბრალოდ გამართლებებია და რომ რეალურად დაუკვირდეთ, შენ გაქვს სრული კონტროლი შენს გრაფიკზე. ეს არის საწყისი წერტილი. ეს არის ოქროს მარცვალი, თუ როგორ შევძლოთ ეფექტურად დროის მენეჯმენტი. და ახლა პრაქტიკულად რაც მინდა რომ გააკეთო, არის რომ მინდა ნახო ეს ვიდეო ბოლომდე, მერე დაუფიქრდეთ ამ საკითხს და გამოიყენოთ ფორმულა 80-20-ზე. ეს არის ფორმულა, რომელიც გეხმარება იმის გაგებაში, თუ რა უნდა ამოჭრა შენი გრაფიკიდან. რას ნიშნავს ახლა ეს? ჩამოწერ ყველაფერს, რაც გაქვს გასაკეთებელი. რაც გაქვს გასაკეთებელი კვირის მანძილზე. იქნება ეს ფიზიკური ვარჯიში, ან შენი ჰობი, რასაც რეგულარულად შვები, ის პროექტები, რაც გაქვს სამსახურში, შენი ბიზნესი, შენი ოჯახი, პირადი ცხოვრება. ჩამოწერ ყველაფერს, რაც მეორდება შენთვის კვირის მანძილზე. გააკეთე ამის სია, მერე დაჯექი და კითხე შენ თავს. რომელია ამ სიიდან ის 20%? შეიძლება ეწეროს მაგ სიაში 50 რაღაცა, მაგრამ რა არის ამ სიიდან ის საკვანძო 20%, რასაც მოაქვს ჩემი შედეგების 80%, რასაც მოაქვს ჩემი ცხოვრებით კმაყოფილების 80%. ამ სიიდან ყველაზე მეტად რა მაბედნიერებს? თუ ჩაუჯდები და იზამ ამას, გულახდილად, რასაც აღმოაჩენ არის, რომ შეიძლება იყოს მხოლოდ 1-2 რაღაცა. 1-2 რაღაცა, რასაც მართლა მოაქვს ჩვენთვის ბედნიერება. და დანარჩენი კი დიდად არაფერს არ შვება. აღმოაჩენ, რომ მთელი ამ სიის 20%-ს მოაქვს შენი შედეგების 80% და შენი ცხოვრებით კმაყოფილების 80%. და აღმოაჩენ, რომ დანარჩენი 80% ამ სიიდან, რომ ამას მოაქვს შენი წინსვლის და ბედნიერების მარტო 20%. ეს ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია ამოჭრა ის 80%, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ ზემეტი ქონი, ეს უნდა მოაჭრა შენ გრაფიკს და მაინც მიიღებ შენი შედეგების 80%-ს. მერე შენი გრაფიკი ისეთი თავისუფალი გახდება, რომ 1-2 რაღაცა შეგიძლია დაუმატო კიდეც. მოუმატო იმას, რაც გაძლევს შენი შედეგების 80%-ს. რაც გაძლევს შენ ბედნიერებას, მაგის მომატება შეგიძლია.
და რა ხდება ახლა? არა მარტო გაანთავისუფლე შენი გრაფიკი, არამედ კიდევ უფრო მეტი ბედნიერებაც მოიპოვე და მეტი წარმატებაც. საოცარი შედეგები მოაქვს ამას. ეს არის თუ სწორად როგორ შევძლოთ დროის მენეჯმენტი. მაგრამ მინდა ჩაუჯდე ამას და რეალურად გააკეთო ეს. სამ ამას არის ამ სრული კონტროლი არ გექნება შენ გრაფიკზე. და როცა გულახდილად და პატიოსნად შეასრულებ ამ სავარჯიშოს, შენ უნდა განიზრახო, რომ აიღებ 100%-იან პასუხისგებლობას შენს გრაფიკზე. მაგრამ შეძლება მას? ზედმეტი სტრესისგან დაიტანჯე უკვე საკმარისად თუ არა? იმედი მაქვს გადადგამ ნაბიჯს. იმედია უკვე ყელში ამოგივიდა ეს და აიღებ 100%-იან პასუხისგებლობას იმაზე, რომ მეტი არ იწუწუნო. იმედია აიღებ სრულ პასუხისგებლობას და იტყვი ეს გრაფიკი არის ჩემი. მე ვარ პასუხისგებელი აქ ყველაფერზე. შემიძლია აქედან ნებისმიერი რამის ამოჭრა და მე გავიღებ ნებისმიერ მსხვერპლს, რაც იქნება საჭირო ამ გრაფიკიდან რამის ამოსაჭრელად. მე ამის გამკეთებელი ვარ. რადგან ამას შვები იმისთვის, რომ მქონდეს საოცარი გრაფიკი, ჩემი თავისთვის და ვიწყებ ამას ნულიდან. და ეს გრაფიკი მომცემს იმ შედეგებს, რაც მინდა ჩემ ცხოვრებაში. ეს გრაფიკი მომცემს მე სიმშვიდეს და გამაკეთებინებს იმ საქმეებს, რასაც მოაქვს ჩემ ცხოვრებაში ჩემთვის ბედნიერება. და ასევე ეს გრაფიკი გამხდის მე ძალიან პროდუქტიულს და ძალიან წარმატებულს. და როცა ამას შეძლებ, მაშინ გექნება 100%-იანი კონტროლი შენს დროზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. მინდა გთხოვოთ ახლა სამი რაღაცა. პირველ რიგში, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასე მეტი ხალხი ნახულობს ამ კონტენტს. მეორე რიგში, რომ გამოიწეროთ ეს არხი და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ მე მჭირდება თქვენი დახმარება. მარტო ვერ ვასწავლი საქართველოს თვითგამოვითარებას, ამიტომ დიდი თხოვნა მექნება, რომ ეს არხი გაუზიაროთ თქვენ ერთ მეგობარს მაინც. და მოდი ერთად ვასწავლოთ საქართველოს.